Cialoșa Ugulidze Vakis მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გუშინ ამომრჩეველს ჯერმზიურთან მოგვიანებით კი ვაკის საცურაო აუზთან შეხვდა. Ჩაგულიძემ მოსახლეობას პოლიტიკური გეგმები გაასწრო, მათი პრობლემები მოისმინა და შეკითხვებს უპასუხა. Მაჟორიტარობის კანდიდატმა ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობა ქართულ სასამართლო სისტემაშია. Გამახვილდა იმ სამართლობაზე, რაც გაბატონებულია ჩვენ ქვეყანაში. Ყურადღება გამახვილდა მომუშევრობის კატასტროფულ დონეზე, რაც მოახერხა ხელისუფლებამ და მიაღწია ჩვენ ქვეყანაში. Გამახვილდა ბიზნესზე განხორციელებულ სახელმწიფოს წნეხზე, რომ არ არსებობს თავისუფალი ბიზნეს გარემო ჩვენ ქვეყანაში. Და ჩვენ ყველანი შევთანხმდით, რომ ეს ყველაფერი არის გამოსასწორებელი, რომ ეს ყველაფერი არის თავიდან საკეთებელი და ფრონტის ხაზი გადის 1 ოქტომბრის არჩევნებზე. Მოვედი, ჩვენი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატია. Მაინტერესებს ელემენტარულად რა ის გაკეთებას აპირებს, როდესაც მოვა პარლამენტში. Ეს სიმპათიით ვარ ამ ადამიანის მიმართ, მისი წინა რაღაცა სასამართლო პროცესებით. Რაზეც გული გტკივა ჩვენ ყველას ქართველებს სამაჩაბლოზე და აფხაზეთზე იყო დაბრუნების თემა. მაგაზე ძალიან მომეწონა მაგის საუბარი.